მოგესალმებით, როგორ ხართ? ძალიან დიდი მადლობა. არ დავიღლებე მადლობის თქმით იმისთვის, რომ მასე აქტიურობთ. იმისთვის, რომ არიშურებთ კომენტარებს, გამოწერებს, არიშურებთ ლაიქებს, ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ეს მე ძალიან მავსებს, ძალიან მაბედნიერებს და მაძლევს, რა თქმა უნდა, იმის мотиваციას, რომ უფრო საინტერესო და უფრო მრავალფეროვანი იყოს ჩემი YouTube არხი თქვენთვის. და მას შესაძამე რას შევეხებით დღეს? დღეს შევეხებით 2025 წლის ირგვლივ თქვენი რომელი სფერო იქნება ყველაზე მეტად ტრანსფორმირებული, ანუ რომელ სფეროში განიცდით და გექნებათ უпроსწორად ყველაზე დიდი ტრანსფორმაცია 2025 წელს. ნახოთ. ნახოთ 2025 წელს ყველაზე დიდ ტრანსფორმაციას რომელ სფეროში გაივლით. მას შესაძამე ვარიანტი პირველი, ვარიანტი მეორე და ვარიანტი მესამე. პირველი, მეორე და მესამე ვარიანტი. ვფიქრობ, რომ სამივე ვარიანტი წესით კარგად უნდა ჩანდეს. მოდი კიდევ მოვახლოვებ ეკრანს აი ასე. და მოდით გამოვიყენოთ ნატურალური ქვები იმისთვის, რომ უფრო მარტივად ორიენტირდეთ. პირველი ვარიანტი იქნება დალმატინი იასპი, მეორე ვარიანტი იქნება წითელი იასპი და მესამე ვარიანტი იქნება მთის ბროლი. აი ესეთი სამი ვარიანტი არის თქვენს წინაშე. ახლა მინდა რომ დააპაუზოთ თქვენი ეკრანები, კარგად შეხედოთ სამივე ვარიანტს, კარგად შეიგრძნოთ, კარგად შეისწავლოთ სამივე ვარიანტი. ქვებს დააკვირდეთ და რომელი ქვაც და რომელი მინერალიც ყველაზე მეტად მიგიზიდავთ, ეს იგი ზუსტად იქ არის თქვენთვის სწორი, ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის ამ შემთხვევაში და მნიშვნელოვანი ინფორმაცია თქვენთვის და მე ვიწყებ ვარიანტი პირველით. ვარიანტი პირველი, ვინც აირჩია დალმატინი იასპი, მოდით ვნახოთ, რომელ სფეროში გექნებათ ყველაზე დიდი ტრანსფორმაცია 2025 წელს. ვიცით, ყველაზე დიდი ტრანსფორმაცია გექნებათ იმაში, რომ შეიგრძნობთ სიცოცხლის ახალ ეტაპს თქვენს ცხოვრებაში, შეიგრძნობთ საკუთარ თავს, როგორც აქტიურ, ძლიერ დამოუკიდებელ ადამიანს. ტრანსფორმაცია გექნებათ შესაძლო ახალი სფეროების ათვისებაში, მოგზაურობაში, შემეცნებაში, მოძრაობაში, იმიტომ რომ ეს არის პირველ რიგში ძალიან კარგი ჯანმრთელობის მდგომარეობა, ძალიან კარგი იმუნური სისტემა, ძალიან კარგი თუ კი ჯანმრთელობის პრობლემას იყავით შეჭიდებული, თქვენ ამ ჯანმრთელობის პრობლემას აუცილებლად დაამარცხებთ და ეს არის ასევე ძალიან კარგი ფინანსური ენერგია, იმიტომ რომ იქ სადაც არის мотиваცია, იქ სადაც არის ისეთი თავისუფალი ძლიერი ნების ენერგია, იქ ყოველთვის მიილტვიან ფინანსები და მიილტვიან ფინანსური ენერგიები, იმიტომ რომ ფინანსები ყოველთვის მიდიან ძლიერ მოტივირებულ და შრომის მოყვარე ადამიანებთან. მომწონს ის, რომ შეიძლება გქონდეთ ინიციატივა ახალ წამოწყებასთან, ახალ საქმესთან, ახალ სფეროსთან, რომელსაც შეიმეცნებთ და მთავარი არის ის, რომ ეს მუხტი და ეს ენერგია არ ჩააქროთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და როდესაც დაიწყებთ, იმიტომ რომ შესაძლებელი აქვს ჩვეოდეთ რაღაცის წამოწყება და მე ბოლომდე არ მიყვანა мотиваციის მალე ჩაქრობა, ამიტომ ასევე თქვენთვის მნიშვნელოვანი იქნება, რომ შეიქმნათ რაღაცა ერთგვარი დისციპლინა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დისციპლინა არ აძლევს ადამიანს იმის საშუალებას, რომ იქ мотиваცია შეიძლება პერიოდულად ჩაქრეს, მერე ისევ მოვიდეს, მერე ისევ ჩაქრეს, მაგრამ როდესაც არის დისციპლინა, იქ უკვე ესე იგი мотиваციას აღარაფერს აღარ ეკითხება. და მოდით ვნახოთ, აი კონკრეტულად რომელ სფეროში გექნებათ ეს აღმავალი ენერგია, აღმაფრენის ენერგია უпроსწორად. რვიანების თასები, ცვლილებები იქნება, ჩემოძვირფასება, ცვლილებები იქნება აუცილებლად, ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებების წინაშე დადგებით.
მე ვერ ვიტყვი, რომ ეს ცვლილებები იქნება თქვენთვის სასიამოვნო, პირდაპირ გეუბნებით, რომ გზა იმისკენ, რომ დაიწყოთ რაღაცა ახალი, შეიმეცნოთ, ახალ სამყაროში გადახვიდეთ, რა ვიცი, იმოგზაუროთ, საკუთარი ცხოვრება საკუთარ ხელებში აიღოთ, ამისათვის დაგჭირდებათ, რა თქმა უნდა, არც თუ ისე მარტივი ნაბიჯების გადადგმა. და პირველ რიგში ეს არის რაღაცა ძველი სცენარის დასასრული. ძველი სცენარის დასასრული, რომელიც გრძნობთ, რომ აღარ გაძლებთ აღარანაირ, აღარც მორალურ, აღარც ემოციურ, აღარც ფიზიკურ, აღარანაირ სიხარულს და სიამოვნებას არ განიჭებთ. აი და ზუსტად აქ იქნება თქვენი გამოცდა, რომ როდესაც გადააბიჯებთ ამ ახალში, ეს იქნება ძალიან დიდი გამოცდა თქვენთვის, იმიტომ რომ მარტივი გზის გავლა განმეორდები კიდევ ერთხელ არ მოგიწევთ და პენტაკლების დედოფალი თქვენი პენტაკლების დედოფლის ენერგიამდე მიხვალთ. ანუ რიგითი ტრანსფორმაციების გავლის შედეგად თქვენ იქნებით ქალი, თქვენ იქნებით პენტაკლების დედოფალი, რომელიც საკუთარ ფინანსებს, საკუთარ ძალას, საკუთარ ენერგიას, საკუთარ მეს, საკუთარ ენერგიას დაიბრუნებს და იქნება დედოფალი თავისი ენერგიების, იქნება მართველი, ბატონი, პატრონი, ქალბატონი თავისი ენერგიების და ეს ყველაფერი უბრალოდ უნდა მოგეცეთ იმის ფონზე, რომ ის რაც ზედმეტია და ის რაც არასასურველია, გახიკოთ თქვენი ცხოვრებიდან და თუ თვითონ არ გაიხიკებიან, თქვენ აიღოთ და ის ყველაფერი, რაც ერთგვარი ჩემოდანი არის სახელობის გარეშე, აღარ გადაიტანოთ და არ მოვერიდები ამ სიტყვას, ათრიოთ ახალ 2025 წელში და დატოვოთ იქ, სადაც მისი ადგილი. ასე რომ პირველი ვარიანტი, მოგეცემათ ამის ძალა და ენერგია, მთავარი არის ის, რომ ერთგვარ პროვოკაციებს და ერთგვარ სირთულებს არ დანებდეთ, რომელიც გზად დაგხვდებათ და შესაძლებელია ამ ყველაფერმა ერთგვარი მომენტებში რაღაც ესეთი დეპრესიული, რთული პერიოდი, აპათია განგივითაროთ, მაგრამ არ შეგეშინდეთ. ეს არის ჩვეულებრივი მომენტი და ჩვეულებრივი მდგომარეობა, სადღაც ყოველთვის უნდა გატყდეს იმისთვის, რომ რაღაცა ახალი შემოვიდეს. ასე რომ პირველი ვარიანტი მე ასე ვიტყოდი, რომელი სფერო ეს იქნება საკუთარი თავის დაბრუნება, საკუთარი მეს დაბრუნება და ეს იქნება, რა თქმა უნდა, ასევე ფინანსურ მატერიალური სფერო, იმიტომ რომ პენტაკლებზე ვსაუბრობთ და პენტაკლები ეს არის კომფორტი, ეს არის საკუთარი ფინანსური ძლიერი არხი და ეს არის მიღება იმ შედეგისა, რომელსაც პენტაკლების დედოფალი ყოველთვის ღებულობს, იმიტომ რომ მან იცის რა არის თავისი ღირებულებები და ფასეულობები ამ ცხოვრებაში და არ მისცემს არავის იმის საშუალებას, რომ მას ცუდად მოექცნენ, ხო? ან თუ აძლევდა აქამდე საშუალებას, 2025 წელს ეს აღარ მოხდება. დიდი მადლობა ყურადღებისათვის და ვარიანტი 2. თქვენ ნახოთ, რომელ სფეროში გექნებათ ყველაზე დიდი ტრანსფორმაცია 2025 წელს. ეს არის ხუთიანების კვერთხები. ხუთიანების კვერთხები, ჩემო ძვირფასებო, ეს არის დასრულდება და დამშვიდდება თქვენს ირგვლივ ქაოსური ენერგიები. ნახეთ, ტრანსფორმაცია იქნება, იცით რაში? მიხვდებით, რომ არავინ არ არის იმის ღირსი, რომ უმტკიცოთ, რომ დაანახოთ, რომ შეაჯიბროთ, რომ დაუმტკიცოთ რაღაცა თქვენი პოზიციები, თქვენი როლი ამ სამყაროში, ხო? იმიტომ რომ მიხვდებით, რომ ცხოვრებაში სიმშვიდეზე და საკუთარ თავში თავდაჯერებული ადამიანი, მოდი ასე ვთქვათ, ხო, ერთადერთს ვისაც უმტკიცებს, ეს არის საკუთარი თავი და თქვენ შეწყვეტთ სხვებისთვის რაღაცების დამტკიცებას, შეწყვეტთ ასეთი მოდი ასე ვთქვათ, იცით რა შეწყვეტთ ვინმესთვის რამეში გაჯიბრებას, აი ვინ უფრო მაგარია, ვინ უფრო მართალია, ვინ უფრო სწორია, ვინ უფრო ღირებულია, ვინ უფრო ფასეულია. ხვდებით ხო, ეს რაღაცა რინგიდან ჩამოხვალთ, მეორე ვარიანტი და ეს ძალიან კარგია, ხო, ტრანსფორმაციას აი ამაში განიცდით, რომ აი ეს თითქოს აი ეს ქაოსი
აი ეს ქაოსი, რომელშიც თქვენ ხართ, ხო? ამ ქაოსს დაასრულებთ და პირველ რიგში ეს ქაოსი შეიძლება არ იყოს გარეგნული და არ იყოს გამოკვეთილი. მაგრამ კონდეთ შიგნით ეს ქაოსი, შიგნით კონდეთ ძალიან ბევრი კონფლიქტები კონკრეტულ ადამიანთან, ადამიანებთან, სიტუაციებთან დაკავშირებით და მე ვფიქრობ, რომ ამ ქაოსში იპოვით და შეიძენთ თქვენს საჭირო ტრანსფორმაციას და მოდით ვნახოთ რას ეხება ეს ხუთიანების კვერთხები, ანუ რაში მიიღებთ აი შვებას, რისი ქაოსი დამთავრდება და დასრულდება. ოთხიანების ხმლები, პენტაკლების დედოფალი და არკანი ძალა. საკუთარი თავს იპოვის მეორე ვარიანტიც ნახეთ, შესაძლებელია აქამდე არ გეძლეოდათ საშუალება საკუთარი პოტენციალის გამოვლენის, იმიტომ რომ იყვნენ თქვენს რეალობაში ადამიანები, ან ადამიანი კონკრეტული, რომელიც გიუფასურებდათ საკუთარ პოტენციალს, ანუ არ გაძლევდათ იმის საშუალებას, რომ პირდაპირ თუ გადატანით იმ მნიშვნელობით, რომ საკუთარი პოტენციალი გამოგევლინათ და თქვენც რაღაცნაირად თითქოს იყავით გაჩერებული და იყავით წყალივით, რომელიც დგას და წყალი, რომელიც დგას დიდი ხანი, ის ჭაობდება, ჩემო ძვირფასებო, ის ჭაობდება და ის აღარ არის სიცოცხლის უნარიანი, ის აღარ არის ჯანმრთელი, ჯანსაღი წყალი. ის აღარ არის წყალი, რომელიც იღებს ინფორმაციას, იერთებს და ის აღარ მოძრაობს, ხო? ის ხდება დაჭაობებული ენერგია და თქვენ შესაძლოა აი ამ ენერგიებში იყავით ამ ხნის განმავლობაში, შიგნიდან ბრძოლებს გადიოდით, შიგნიდან სიბრაზებს გადიოდით, პრეტენზიებს, პროტესტებს გადიოდით და თქვენ გეუბნებიან, რომ ეს პერიოდი დამთავრდება. თქვენი უმოძრაობა დამთავრდება და მე აქ მაჩვენებს, რომ აუცილებლად მიიღებთ 2025 წელს ძალიან დიდ და მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას და ეს იქნება იმდენად დიდი და მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომ ეს შეიძლება საცხოვრებლის შეცვლასაც ნიშნავდეს, ეს შეიძლება გამგზავრებას ნიშნავდეს, ადგილმდებარეობის შეცვლას, სამსახურის შეცვლას. ხო, შეიძლება სხვათა შორის ისეთი სამსახურიც იყოს, სადაც საკუთარ თავს ვერ ამჟღავნებდით და საკუთარ თავს ვერ უკეთებდით რეალიზებას, ხო? ანუ მიდიხართ იმ სფეროდან, იმ გაჩერების და იმ დაჭაობებული რეალობიდან, რომელიც არ გაძლევდათ არანაირად საკუთარი პოტენციალის გამომჟღავნების და გარეთ გამოტანის საშუალებას, ხო? და არკანი ძალა, ანუ საკუთარ თავში პოულობთ ძალას, ჩემო ძვირფასებო და როდესაც არკანი კარმა, ანუ სამსჯავრო ძალასთან ერთად კომბინაცია შემოდის, ეს ნიშნავს იმას, რომ აბსოლუტურად სხვანაირს დაინახავთ საკუთარ თავს 2025 წელს, აბსოლუტურად სხვანაირს დაინახავთ, დასრულდება თქვენი კრიზისი, დასრულდება თქვენი ემოციური კრიზისი, იმიტომ რომ ყველაფერთან ერთად, აი აქ იყო ემოციური კრიზისი, ხვდებით, ხო? როდესაც ადამიანი ვეღარაფერში ვეღარ ხედავს აზრს, არის ძალიან რუტინაში, ხო? მისი ემოციებიც კი თითქოს რაღაცნაირად ობმოკიდებულია, ხო? აი ემოციებიც თითქოს აღარ აქვს ადამიანს, ხო? რაღაცნაირად ეს არის გადაღლილობა, ეს არის უხასიათობა და ეს თითქოს სხეულებრივ დონეზეც შეგეტყოთ, ხო? სხვათა შორის ყველას არ ეხება, მაგრამ სხეულზე თუ შეადრით თქვენ შარშანწინდელ ფოტოებს, ნახავთ, რომ აი სხეულს შეეტყო, შესაძლოა ნაოჭებს შეეტყო, ხო, ფიზიკა შეეტყო ეს ყველაფერი, მაგრამ ამ ყველაფრიდან მიდიხართ და არკან ძალაში გადადიხართ, რაც ნიშნავს იმას და ნახეთ პენტაკლების ტუზი მიჭირავს აქ, რაც ნიშნავს იმას, რომ პირველ რიგში შანსიც მოგეცემათ იმის, რომ ტრანსფორმაცია გაუკეთოთ საკუთარ თავს თავიდან ბოლომდე და ეს იქნება კოორდინალური ცვლილებები და აქ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია იმოძრაოთ, მეგობრებო. ნახეთ, ტაროს პროგნოზები არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ ამას მოისმენთ და დაელოდებით ზეციდან როდის გაიხსნება სასწაულების ძალა, ენერგია და თავზე დაეფერთხება. კარგია, რომ ეს ასე ხდებოდეს ნამდვილად, ხო? მაგრამ დამერწმუნეთ და დამიჯერეთ,
მოგიჩვენეთ, რომ არ იქნებოდა საინტერესო ნამდვილად, იმიტომ რომ საინტერესო მაშინ არის, როდესაც ადამიანი თავისით შრომობს, თავისით მიილტვის, თავისით მიიწევს და თავის გზაზე ადამიანი. თორე ადამიანი რომ მუდმივად ესე ერთი გაფიქრებით და ერთი თითის დატკაცუნებით ღებულობდეს ყველაფერს, სამყაროში ძალიან დიდი ქაოსი იქნება და უინტერესობა, ხო? აღარ იქნება quest-ები, აღარ იქნება გამოცდები, აღარ იქნება საინტერესოება, აღარ იქნება განვითარება, ხო? იმიტომ რომ სირთულეებში ჩვენ პოულობთ საკუთარი თავის გზას და განვითარებას და მაჩვენებს იმას, რომ თქვენ აუცილებლად იპოვეთ საკუთარ თავს და განვითარებას და პირველში მიხვდებით, რომ გზა, რომელზეც ახლა თქვენ გახართ, ან იდექით აქამდე, არ არის თქვენი გზა და ამიტომ მიხვალთ იმ გადაწყვეტილებამდე, რომ მიიღოთ კორდინალური ცვლილებები ჩემო ძვირფასო, ესე იგი YouTube გამომწერება. აი ხო გეუბნებით, მიდიხართ ჩვეული სცენარიდან, ეს არის ჩვეული სცენარიდან წასვლა. ეს არის ცვლილებები, ეს არის უდაო ცვლილებები, რომელსაც უნდა დაელოდოთ ჩემო ძვირფასებო და მოდის ისეთი წელი აღმოსავლური ჰოროსკოპით თუ ვიმსჩნევთ, ხო გველის წელი მოდის. გველი ეს არის ძალიან ფრთხილი, ძალიან ჭკვიანი და ძალიან პირადი საზღვრების მოყვარული არსება, ხო? გველი არ არის ჯგუფური არსება, ხო? გველი ყოველთვის მარტო ნადირობს, მარტო ცხოვრობს, მარტო ხვდებით, ხო? პირად საზღვარს თუ დაურღვევთ, გველს მხოლოდ იმ შემთხვევაში გაჩვენებთ საკუთარ ძალას, ხო? გველი ეს არის სიბრძნის სიმბოლო, ტყუილად არ არის გველი სიბრძნის სიმბოლო, ხო? ეს არის ის წელი, როდესაც აი კარმული წელი დაგვიმთავრდა და ეხლა მივდივართ ისეთ წელსში, როგორც არის მეცხრე არკანის ენერგია, ხო? ну, თუ შევხედავთ არკანების მიხედვით, ხო, ეს არის განდეგილეს ენერგია, სადაც უკვე ადამიანმა ყველაფერს უფრო მეტად შემეცნებითად, ფილოსოფიურად უნდა შეხედოს და არა მაგალითად ჩვეულებრივ ყოფიერად, ხო? და ეს ვფიქრობ, რომ 2024 წელმა ძალიან კარგად გაჩვენათ. გამოგახედათ ბევრი ილუზიებიდან, მოიხადეთ ის, ასე ვთქვათ, მოიხსენით ის ნიღბები, რომლებიც მიხვდით, რომ აბსოლუტურად არაფერში არ გაწყობთ და არ გჭირდებათ, იმიტომ რომ ცარიელი ილუზია და არაფერს არ გაძლევთ ეს ყველაფერი, ხო? და აღარ არის 2025-2024 წელი ნიღბების და ილუზიების წელი. პირიქით, რაც უფრო მალე საკუთარ შიშებს, საკუთარ ასე ვთქვათ, არასრულ ფასოვნებებს და საკუთარ სისუსტეებს, რაც უფრო მალე გაუსწორებთ თვალს, მით უფრო მალე მიიღებთ შედეგს, იმიტომ რომ ილუზიებიდან გამოფხიზლების წელი გქონდა ზუსტად 2024 წელი და 2025 წელი უკვე საერთოდ სხვა ენერგიებში პირადი მეს და პირადი სამყაროს შეცნობის, შემეცნების და შენების წელი მოდის ჩემო ძვირფასებო, რასაც რა თქმა უნდა თან რიგითი უზარმაზარი ტრანსფორმაციების დევსხლობ. ამიტომ მიაქციეთ ყურადღება, მეორე ვარიანტი ამ ყველაფერს გაარკვიეთ, რა არის თქვენი შინაგანი ყველაზე დიდი ბრძოლა ახლა ამ მომენტში და ეს არის თქვენი პიროვნული ტრანსფორმაცია, რომელიც აქ ჩანს და თან ის იქნება გლობალური ცვლილებების წელი 2025 თქვენთვის და მე გისურვებთ, რომ თქვენს გზაზე ღირსეულად და წარმატებით გევლოთ და გადავედით მესამე ვარიანტზე. ღვთის ბროლი ვინც აერჩია. ღვთის ბროლი, მოდით ვნახოთ თქვენი ტრანსფორმაცია კონკრეტულად რომელ სფეროში იქნება ღვთის ბროლი. არკანი მაგი გვესტუმრა. თუ კოლეგები მიყურებთ, თქვენი მაგიური შემეცნებითი პოტენციალი კიდევ უფრო მეტად გაიზრდება. კიდევ უფრო მეტად გაიზრდებით თქვენ თვითონაც, კიდევ უფრო მეტად გაძლიერდებით. კიდევ უფრო მეტად გაძლიერდება თქვენი ზეგავლენა, როგორც საკუთარ შესაძლებლობებზე და საკუთარ ცოდნაზე, ასევე გარშემო მყოფ ადამიანებზე და გისურვებთ, რომ უფრო დიდ მასშტაბებზეც, იმიტომ რომ თქვენი ტრანსფორმირება მოხდება თქვენი მაგიური ძალის და თქვენი მაგიური ენერგიის და თქვენი შესაძლებლობების. ისედაც ძლიერი ადამიანები მიყურებთ მესამე ვარიანტი, უკვე ძალიან კარგად იცით და ხვდებით
თუ კარგად არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აიას დონეზე მაინც იცით და ანბანის დონეზე მაინც იცით, რას ნიშნავს სამყარო, რას ნიშნავს ენერგიები და ყოველ შემთხვევაში პირველად არ ეხებით ამ ყველაფერს და ამიტომ გეუბნები რომ თქვენი აი ეს შემეცნებითი გზა უფრო მეტად გაიზრდება და უფრო მეტად ტრანსფორმირდება და უფრო მეტად რაც ნიშნავს იმას რომ კიდევ უფრო მეტად გააძლიერებთ საკუთარ მეს, საკუთარ შესაძლებლობებს როგორც მაგიურს ასევე სოციალურს და ეს თქვენი გაზრდილი მაგი, ტრანსფორმირებული მაგი რა თქმა უნდა კიდევ უფრო მეტ მასშტაბებზე გაისვრის და კიდევ უფრო მეტ ასე ვთქვათ დიაპაზონზე გაშლის საკუთარ შესაძლებლობებს, ხო? მოდით ვნახოთ უფრო მეტად დეტალურად არკანი მაგმა რაში უნდა განიცადოს 2025 წელს ტრანსფორმაცია რაში უნდა განიცადოს ტრანსფორმაცია სამიანების ხმლები სამიანების თასები არკანი ქურუმი საკმაოდ რთული გზა იქნება საკმაოდ რთული გზა იქნება ჩემო ძვირფასებო საკმაოდ რთული გზა იქნება და დავიწყოთ თავიდან. ესე იგი, პირველ რიგში ჩემო ძვირფასებო, ძალიან კარგად უნდა გაარკვიოთ თქვენს რეალობაში ვინ არის და ამას 2025 წელი პრინციპში ისედაც ძალიან კარგად დაგანახებთ და თქვენ მიხვდებით ვის რა როლი აქვს თქვენს რეალობაში და კარგად მიხვდებით საიდან გადის თქვენი სასიცოცხლო ენერგია, ვინ გიცრუებთ იმედებს და ვინ არ სცემს პატივს თქვენს პირად გრძნობებს და თქვენს პირად გადაწყვეტილებებს ამა თუ იმ საკითხებთან დაკავშირებით და მაჩვენებს რომ შეცვლით საკუთარ დამოკიდებულებას, შეცვლით და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის რომ თუ კი იყავით სასიყვარულო სამკუთხედში, თუ კი იყავით რაიმე ესე ტოქსიკურ რაიმე ფორმის ურთიერთობაში, ხო? ეს ყველაფერი დასრულდება. ეს ყველაფერი აუცილებლად დასრულდება და ამ გადაწყვეტილებას თქვენ თვითონვე მიიღებთ, იმიტომ რომ მიხვდებით, რომ თქვენ მხოლოდ კარგავდით ამ ყველაფერში, მაგრამ არამც და არამც არ იძენდით. ხო, ეს ინფორმაცია ყველას არ ეხება, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში დაიწყებთ ადამიანების გამორჩევას, ანუ ეს თქვა საცერში გატარებას და თან ამას შესაძლოა საკმაოდ ისეც გააკეთებთ. მოდი ასე ვთქვათ, ხმამაღალი ნოტებით, ხო, იმიტომ რომ აქ ჩანს ურთიერთობების დასრულება, აბსოლუტურად რომ გაწყვეტავთ ყველანაირ ხაზს, ყველანაირ ენერგიას, ყველანაირ ურთიერთობას, ხო, ადამიანებთან და ეს იქნება თქვენი ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელიც ერთის მხრივ შესაძლოა ძალიან რაღაც ნაწილში დაგადარდიანებთ, რაღაც ნაწილში შეგაშფოთებთ, რაღაც ნაწილში გულს გატკენთ და ეს ლოგიკურიც არის, ხო, როდესაც რაღაცები იკარგება ჩვენს ცხოვრებაში და ვიღაცები მიდიან და ვამთავრებთ, ხო, გენანება ადამიანს იქ წლები გენანება, იქ მეგობრობა გენანება, იქ ურთიერთობა გენანება, მაგრამ მალევე გამოხვალთ ამ რეალობიდან, იმიტომ რომ აქ მეხველების დედოფლები მიყურებენ, ესენი არიან საკმაოდ ჭკვიანი, ლოგიკური, გონიერი ქალები, გონიერი ადამიანები და უფრო მეტად გაიშლებით საკუთარ პერსპექტივებში. ანუ მე ასე ვიტყოდი, თქვენ 2025 წელს ყველაზე დიდ ტრანსფორმაციას განიცდით ადამიანებთან ურთიერთობებში და ძალიან მნიშვნელოვნად შეცვლით თქვენს დამოკიდებულებას ფინანსებთან, ოღონდ რა ნაწილში იცით? თუ კი ადრე იმდენად გონივრულად არ ანაწილებდეთ ამ რესურსს, რასაც ფინანსები ქვია, ამ ყველაფერს შეცვლით და ბევრად უფრო გონიერები და ბევრად უფრო მატერიალურები გახდებით, უფრო მეტად მყარად დადგებით მიწაზე და უფრო მეტად დაიწყებთ საკუთარი რესურსის და საკუთარი ენერგიის არა სხვაზე, ვთქვათ, გამოყენებას და სხვაზე მოხმარებას, ხო, არამედ უფრო მეტად საკუთარ თავზე, გაეგოისტდებით შეიძლება ასე ითქვას მესამე ვარიანტი.
გაეგოისტდებით და ძალიან მკაცეც იქნებით და ძალიან რადიკალურიც ბევრი ადამიანისთვის შეიძლება ესეც კი მოისმინოთ თქვენ შესახებ, რომ აი როგორი აქ თქვენ შეიძლება შიშსაც გურიდეთ ადამიანებს, პირდაპირ ესეთი შიში თუ არა, ყოველ შემთხვევაში რიდი მორიდება, ხო? აი რაღაცნაირად ქალი გახდებით, ან შესაძლოა უკვე არის თქვენში ეს ხასიათი, რომელიც ზედმეტად არავის არ შემოაყოფინებს ცხვირს თავის სივრცეში და თავის გარემოში და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ამ შედეგამდე თქვენ მიხვედით, იმიტომ რომ ამის მიზეზი მოგეცათ. მიზეზი მოგეცათ, იმიტომ რომ ბევრი რამ არ დაგიფასდათ, ბევრმა ადამიანმა თქვენი სიკეთე სისუსტეთ, ესე იგი, გადაწყვიტა, რომ სუსტი ხართ, ან შეიძლება თქვენი ენერგიის და თქვენი პოტენციალის გამოყენება მაშინ, როცა გაუხარდებათ, ხო? დაიწყებთ ძალიან მკაფიო, ეს არ იქნება უბრალოდ საზღვრები, ეს იქნება მავთულხლართები, რომელსაც თქვენ გააქტიურებთ. და უფრო მეტად ვკაცრავად გამეთიშა მეგობრებოს არის შემოვიდა, უფრო მეტად რაზე იქნებით იცი ორიენტირებულები, მესამე ვარიანტი, რომ უფრო მეტად რაღაც ახალი შექმნათ, რაღაც ახალი შესაძლოა შეიძინოთ, რაღაც ახალი გააკეთოთ, ხო? უფრო მეტად დაიწყებთ საკუთარი მასშტაბების და საკუთარი შესაძლებლობების გაფართოვებას. მაგრამ ხომ გეუბნებით, აი ნამდვილი პითონები იქნებით მესამე ვარიანტი წელს და ანუ თუ ადრე ძალიან მობიერები იყავით და ინდობდით ვიღაცებს და რაღაცებს 2025 წელს ამას აღარ გააკეთებთ და 1-2 არკანიც მინდა დავამატო, რომელ სფეროში ექნება ყველაზე დიდი ტრანსფორმაცია მესამე ვარიანტს. ხარკანი სამართლიანობა, აბსოლუტურად ყველას მისცემთ იმას, რასაც იმსახურებენ. სამართლიანობა, ექვსიანობის პენტაკლები, მისცემთ მხოლოდ იმას, ვისაც გული მიგივათ და ვისაც ჩათვლით საჭიროთ, რომ შესაძლებელია თქვენი ძალა და თქვენი ენერგია გამოყოთ მათთვის და თქვენი თუნდაც ფინანსები და პოტენციალი და მისცემთ მხოლოდ იმ შემთხვევაში ამ ძალას, ენერგიას და პოტენციალს, თუ კი ეს ადამიანები ამას დაიმსახურებენ, ანუ დაუმსახურებლად თქვენ უკვე აღარაფერს აღარ გაუკეთებთ. ეს ძალიან მკვეთრად ჩანს და ასევე ჩანს ის, რომ მეტად ორიენტირებული იქნებით, რომ საკუთარი თავი უფრო მეტად გაშალოთ, აიღოთ ახალი ინფორმაციები, ახალი ჰორიზონტები, დალაშქროთ ახალი, ასე ვთქვათ, ტერიტორიები, როგორც პირდაპირ, ასევე გადატანითი მნიშვნელობით და ბევრად უფრო მეტად ესე ვთქვათ, შემოტრიალდეთ საკუთარი პირადის და საკუთარი მეს, ასე ვთქვათ, ირგვლივ რა, ანუ უფრო მეტად პედესტალზე დააყენოთ ის ყველაფერი, რაც თქვენ და თქვენს ირგვლივ არსებულ მნიშვნელოვან თემებს და საკითხებს ეხება, ხო? ძალიან მნიშვნელოვანი წელი გელოდებათ მესამე ვარიანტი და მე თქვენ ყოველივე საუკეთესოს გისურვებთ. ყოველივე კარგს გისურვებთ თქვენი შემეცნების და თქვენი მოგზაურობის გზაზე და ჩვენ სულ მალე შევხვდებით ერთმანეთს. თქვენთან იყო, არის და იქნება ნინო. ძალიან საინტერესო გაშლა, ნაყოფიერ და ესე ვთქვათ, სამყაროს ხელა მნიშვნელოვან და საინტერესო ტრანსფორმაციებს გისურვებთ. შეხვედრამდე ჩვენ სულ მალე შევხვდებით ერთმანეთს.